და ჩვენ დავისაუბროთ ეპით სიტუაციაზე ქვეყანაში დღევანდელი მონაცემები ასე გამოიყურება 1862 ახალი შემთხვევა კიდევ 619 პაციენტი განიკურნა და 11 გარდაცვალება დაფიქსირებული ჩვენ გვერდება პირდაპირ ეთერში ახლა ბატონი პაატა იმნაძე დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე ბატონო პაატა თუ გესმით ჩვენი მოგესალმებით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ლოგიკურია კითხოთ, როგორ შეაფასებთ ამ ციფრებს, რაზე მიუთითებს ეს ციფრები და როგორია დღეს ეპიდ სიტუაცია ქვეყანაში თქვენი შეფასებით. ეპიდ სიტუაცია სამწუხაროდ, როგორც მოსალოდნელი იყო, იმ ფონზე, რომ ყველა შეზღუდვა ქვეყანაში მოიხსნათ სამწუხაროდ რეგულაციები, რომელიც არის დარჩენილი, ძალიან ცუდად ვიცავთ ყველა ჩვენთაგანი ამ რეგულაციებს, რაც ასე ვთქვათ, მოსალოდნელი იყო და მოსახდენი იყო, ხდება ეს სამწუხაროდ და ეს ციფრები, რა თქმა უნდა, მე ვიტყოდი უკვე საგანგაშო სიტუაცია, როცა ლაპარაკი არის მეოთხე ტალღაზე, პრაქტიკულად ჩვენთან ეს მეოთხე ტალღა უკვე დაწყებულია. რეგულაციებს გაუსვით ხაზი ბატონო პაატა და ნიშნავს ეს იმას, რომ ჩვენ უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში რეგულაციების კვლავ გამკაცრებას? იცით რა, მოდით ესე გავყოთ, არის შეზღუდვები, არის რეგულაციები. ხო, დღეს არის რა რეგულაცია, რომ დახურულ სივრცეში უნდა ყველა ნიღბით იყოს და მაქსიმალურად მოვერიდოთ ხალხმრავალ შეკრებებს. ეხლა როგორც ხედავთ, ორივე ეს კომპონენტი, მთელი ეს პერიოდი შეზღუდვები აღარ არის, დარჩა ეს რეგულაცია. რეგულაცია სამწუხაროდ არც ერთი არ იცვლება პრაქტიკულად. შესაბამისად, სახეზე გვაქვს ამისი შედეგი. სამწუხარო ჩვენ ხო ისეთ რა, ძალიან ბევრი ხალხი იქნება თუ ადამიანი იქნება, სწავლობს სხვის შეცდომებზე. ჩვენ რატომღაც საკუთარ შეცდომებზეც გვიჭირს ეთყობა, რომ ვისწავლოთ საკუთარ შეცდომებზე და ეხლა მივექანებით იმ სიტუაციისკენ, რომელიც ჰქონდა შარშანშემოდგომაზე ან წელს გაზაფხულზე. ბატონო პაატა, ასევე საინტერესოა, როგორია პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა, ეს ახალი შემთხვევები, რომელიც ფიქსირდება, როგორ მიმდინარეობს ვირუსი ამ შემთხვევაში? თქვენი დაკვირვებით. ჩვენ გაზაფხულმა გვიჩვენა, ხო, რომ ჩვენი კლინიცისტების გამოცდილებაც ასეთი იყო, რომ საკმაოდ დამძიმდა, ასე ვთქვათ, მიმდინარეობა დაავადების, მოგეხსენებათ, უკვე გაზაფხულზე ჩვენთან დომინირებდა ალფა შტამი, ანუ ეგრეთ წოდებული ბრიტანული შტამი, ეხლა უკვე ძალიან ბევრია, თითქმის უკვე 80-მდე დადასტურებული შემთხვევა გაქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ მინიმუმ 13 უკვე ჩვენი შემთხვევების გამოწვეულია დელტა შტამით, ანუ ეგრეთ წოდებული ინდური შტამით. და რაც ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, საგანგაშო სიგნალი არის ჩვენთვის, ის არის, რომ ძალიან მატულობს ინფიცირებული ბავშვების რიცხვი და ამ ბავშვებს სჭირდებათ ბევრ მათგანს სტაციონარული დახმარება, ჰოსპიტალიზაცია. და ამისი მიზეზი ძირითადად ის არის, რომ ვთქვათ, ოჯახის უფროს წევრებს, ანუ იყო შემთხვევები, ხო, ადრე, როცა ბავშვებს მიჰქონდათ ინფექცია, ეხლა პირიქით არის. ოჯახის უფროს წევრებს მიაქვთ ბავშვებისათვის ოჯახში ინფექცია და ამისი ძირითადი მიზეზი ახლა მოგეხსენებათ, ხომ, ჯერ ბავშვების აცრები, თქვათ, მითუმეტეს მცირეწლოვანების არც ერთ ქვეყანაში არ არის, თუმცა ზოგიერთ ქვეყანაში უკვე დაიწყო 12 წლის ზემოთ ბავშვების აცრა. ჩვენთან ჯერ ეს რეგულაციები არ არის, მაგრამ არის ვაქცინები უფროსებისათვის და ალბათ ერთადერთი ახლა რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ პირველ რიგში ეს არის ის, რომ უფროსები ყველა მაქსიმალურად იყოს აცრილი, რომ დავიცვათ ჩვენი ბავშვები ინფიცირებისაგან, ანუ არ მიუტანოთ ინფექცია ოჯახებში ბავშვებს. ეხ, ბატონო პაატა, თქვენ ახლა ახსენეთ სტაციონარის და ჰოსპიტალიზაციის საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და თუ ასეთი ტემპით გაგრძელდება ზრდა, დღევანდელი 1862 უკვე საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია. როგორ ფიქრობთ, რამდენი დრო დაგვრჩა იქამდე, რომ ისევ შეიქმნას პრობლემა სტაციონარზე, ჰოსპიტალიზაციაზე, ისევ გამოცხადდეს დეფიციტი საწოლების რაოდენობაზე საქართველოს კლინიკებში? აი, როგორ ფიქრობთ, ვადა რამდენი გვაქვს, რომ რაღაცნაირად კლებაში წავიდნენოთ ისევ ეს მონაცემები? ჩვენ გავლილი გვაქვს შემოდგომის ტალღა, რომელიც ძალიან მაღალი იყო, შემოდგომის ციფრებამდე ჯერ არ ავსულვართ, მაგრამ თუ ესე გავაგრძელებთ, არც ეს არ არის გამორიცხული.
თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ დიდების, ასე ვთქვა, მოზრდილების სტაციონარის პრობლემა ნამდვილად არ არის. Იქ არის თავისუფალი ადგილები, თუმცა უკვე შეიქმნა გარკვეული პრობლემები ბავშვების, იმიტომ რომ ადგილები თქვა, რომელიც გამოყოფილი იყო COVID პაციენტებისათვის ბავშვთა კლინიკებში, არ იყო ძალიან დიდი, იმიტომ რომ მოგახსენება მთელი ეს პერიოდი ბავშვები საკმაოდ ცოტა იყო, ვისაც სტაციონარი ჭირდებოდა და მძიმდებოდა შესაბამისად. დღეს უკვე დადგა ეს საკითხი, ამიტომ ახლა მიმდინარეობს ბავშვთა საწოლების დამატებითი მობილიზაცია. ასე რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა ძალიან ცუდ პერიოდში შევდივართ, როდესაც აი ამ შეზღუდვების მოხსნამ და ახლა მახსოვს, ხო, ბევრი ადამიანი ამბობდა, აბა ახლა ღამე დადის კორონა, როცა იყო თქვა კომენდანტის საათი, ან და ესეთი ყველამ ვიცით, ხო, ესეთ ლაპარაკები, აი აჩვენა, ხო, ამან როგორც კი მოიხსნა ეს შეზღუდვები, როგორ დრამატულად მოიმატა კორონას რიცხვა ქვეყანაში. ბატონო პატა, ასევე უნდა კითხოთ ამ სხვადასხვა შტამებზე, ხო, იმიტომ რომ მუდმივ მუტაციას განიცდის ვირუსი. აი ჩვენთან რა სიტუაციაა ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ სულ გვესმის ალფა, დელტა, რომელიც დომინანტი ხდება მსოფლიოში. ჩვენთან რა სიტუაციაა მხრივ ამის შესახებაც რომ გითხრათ ინფორმაცია. ჩვენთანაც ახლა ჩვენ ასე ვთქვა, მსოფლიოს ნაწილი ვართ, გასაგებია რაც ხდება განსაკუთრებით ვთქვა ევროპულ ქვეყნებში, იგივე მოხდება ჩვენთანაც. ძალიან ბევრ ქვეყანაში უკვე დელტა შტამი ხდება დომინანტური, ჩვენთან უკვე მესამედი თითქმის შემთხვევების არის დელტა შტამით გამოწვეული და შესაბამისად დელტა შტამი უფრო აზიანებს თქვათ ბავშვებს, ახალგაზრდებს. აქედან გამომდინარე სამწუხაროდ იგივე პერსპექტივები ეხა ჩვენთან, რაც ძალიან ბევრ ქვეყანაში. ოღონდ იმ განსხვავებით, რომ ჩვენთან, ნუ ეცეთრა, ესე ცოტა საკვირველია, ალბათ ყველას ახსოვს, ხო, ეს პერიოდი, როცა ვაქცინების დეფიციტი იყო ქვეყანაში და ნუ ყველა, ასე ვთქვა, ამას აღნიშნავდა, რომ აი ვაქცინები არ არის. ეხლა ვაქცინების პროფიციტია, შეიძლება დავარქვა ასე, ქვეყანაში უამრავი თავისუფალი ადგილია დასარეგისტრირებლად, თქვა, ვაქცინების 9.5 მილიონი დოზა ვაქცინების ქვეყანაში მარაგში არის დღეს. და მიუხედავად ამისა, სამწუხაროდ ვერ ხედავთ, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი მოთხოვნა იყოს, ვთქვათ, ამ ვაქცინებზე. Ну, ეს ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ეს რეალობაა, ვაქცინაცია შეიძლება ჩვენ და აბსოლუტურად არ გვიცავდეს, ვთქვათ, დაავადებისაგან. კი ბატონო, ნამდვილად ხდება, რომ ვაქცინირებული შეიძლება გახდეს ავად, მაგრამ ვაქცინირებული როცა ხდება ავად, მას არ ჭირდება ჰოსპიტალიზაცია, არ ჭირდება რეანიმაცია, იმიტომ რომ არ არის მძიმე მიმდინარეობა და რაც მთავარია, თითქმის 100%-იანი გარანტიაა, რომ ადამიანი არ დაიღუპება COVID-ისგან. ვაქცინა, ეს ყველა ის ვაქცინა, რომელიც დღეს არის საქართველოში, მშვენივრად იცავს ყველაზე მძიმე გართულებებისაგან COVID-ის. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ, რომ არ არის დიდი მოთხოვნა ვაქცინებზე. ბატონო პატა, ერთ-ერთი დამამშვიდებელი გარემოება აქამდე თუ ქონდა ისწოდნა, რომ თითქოს ბავშვებს იოლად გადააქვთ ეს ვირუსი, ახლა იცვლება ნელ-ნელა მონაცემები იმ ჩვენი რეალობის კუთხითაც და დელტას კუთხითაც და მით უმეტეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ბავშვებზე ვაქცინაცია ჯერ არ არის, ხომ? პროტოკოლში და რეალობაში არ არის დანერგილი. ამიტომ ვამბობ მე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ოჯახის ყველა წევრი იყოს აცილი, რომ არ მიუტანოთ, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად შევზღუდოთ ის, რომ ოჯახში არ მიიტანოს უფროსებმა და ბავშვები არ გახადონ ავად კორონათის. ეს რომ არ მოხდეს საშუალოდ, თქვათ, ყოველდღიურად რამდენი პაციენტი უნდა აიცრას ქვეყანაში, რომ ჩვენ მივაღწიოთ იმ ნიშნულს, როდესაც თქვათ, აი განგაში საფუძველი აღარ გვექნება და ვიტყვით, რომ შეიძლება ცოტა მშვიდად ვიყოთ, იმიტომ რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი არის აცრილი უკვე და რაღაც მნიშვნელოვანი პროცენტი. იცით რა, დღეს ჩვენთან ქვეყანაში 300,000-ზე მეტი ადამიანი არის აცრილი, აქედან ორი დოზით არის 100,000-ზე უკვე გაცილებით მეტი ადამიანი აცრილი, მაგრამ ეს ჯერ ძალიან ცოტაა, რა თქმა უნდა. დღევანდელი აცრების მაჩვენებელი დაახლოებით არის 6,500-მდე ადამიანი ყოველდღიურად, თუმცა სისტემა შეუძლია გაატაროს უკვე დღეს 10-15,000 ადამიანი ყოველდღიურად.
გამზადებულია ვთქვათ კიდევ ამცრელი კაბინეტები იმისათვის რომ მოხდეს ეს გამტარიანულობა ამცრელი კაბინეტების გაიზარდოს რაღაც 20000 ადამიანამდე დღეში ეს ძალიან რეალურია და ასე ვთქვათ მარტივად გასაკეთებელია სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ იმდენი რაღაც მე ვიტყოდე ეს ფეიკები ჭორები ვრცელდება ვაქცინაციაზე ნუ ხანდახან რომეუნები ახონუბროთ არც კი ჯერავთ როგორ შეიძლება ვთქვათ ეს ადამიანმა ასეთი რაღაცა დაიჯეროს ვთქვათ მათ შორის გასაგებია შეიძლება ვიღაცა ადამიანები არიან ვისაც ვთქვათ ახლა დეტალებში ვერ ერკვევიან ვთქვათ ეს ბიოლოგიის ელემენტარულ საკითხებს გასაგებია ჩემთვის მაგრამ ნუ მათ შორის არიან ისეთები ვინც ამას მიზან მიმართულად ადამიანებს აშინებენ ადამიანებს უნერგავენ რაღაც შიშის განწყობას ვთქვათ ამ ვაქცინებისადმი ნუ ეხლა ეს ადამიანების უმრავლესობა 300000-ზე მეტი ადამიანი რომელიც ამ ქვეყანაში უკვე აიწრა კი ბატონო ნამდვილად იყო ვთქვათ იქ ერთეული შემთხვევები იყო თქვა რა გვერდითი მოვლენების რომელიც დროული ჩარევით იქვე იხსნება ასე რომ სხვა გზა უბრალოდ ჩვენ რომ დაუბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრებას არ აგვაქვს ისე როგორც მთელი მსოფლიო ეს არის ერთადერთი რომ თუ ავიცრებით ჩვენ შევძლებთ რომ ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდეთ და ნუ ახლა დღეს მართლა ეს ახალი გარემოება ის რომ ბავშვები ხდებიან უკვე ალბათ კორონაცი და საკმაოდ ძიმე არის ეს მიმდინარეობა ბავშვებში სწორედ და ეს მუტაციები გრძელდება არავინ არ ვიცი შემდგომი მუტაცია როგორი იქნება ამ კორონაზე ეს შეიძლება იყოს ჩვენთვის სასიკეთო პირიქით შეიძლება იყოს ჩვენთვის მეტად საზეიანო ერთადერთი გზა თავდაცვის ეს არის ვაქცინაცია უღრმესი მადლობა ჩვენს პირდაპირ ეთერში იმედის დღის შეკითხვებს პასუხობდა ბატონი პაატა იმნაძე დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის გენერალური დირექტორის მოადგილე რომელმაც გააკეთა შემდეგი აქცენტები რომ 1862 ახალი შემთხვევა ეს უკვე არის საგანგაშო ასე ვთქვათ ჩვენთვის და შესაძლოა ამას მეოთხე ტალღა ეგრეთ წოდებული უწოდოთ ინფიცირებული ბავშვების რაოდენობა იზრდება რაც საგულისხმო ალბათ და განსხვავდება იმ ვთქვათ წინა გამოცდილების რაც ჩვენ მქონდა და რაც უგესმოდა და თან არ მიმდინარეობს როგორც მან აღნიშნა ვირუსი ბავშვებში მსუბუქად რა თქმა უნდა ჩვენ ვისაუბრეთ ასევე ვაქცინაციაზე რომელიც კვლავ ნელი ტემპით მიმდინარეობს და 5600-მდე გახლავთ ყოველდღიურად საშუალოდ პაციენტების რაოდენობა ვინც იცრება ყოველდღიურად არადა არის 10-15000-მდე ადამიანის აცრის რესურსი როგორც მან აღნიშნა ასე რომ ისევ ვაქცინაციის საკითხი არ მიდის იმ ტემპებით რომელიც სასურველია რომ მიდიოდეს იმისთვის რომ ბოლო-ბოლო დაბრუნდეს უკვე სრულფასოვანი და სრულყოფილი ცხოვრება.